წესით პრემიერის რანგში ირაკლი კობახიძის პირველი ვიზიტი მიუნხენში უნდა ყოფილიყო, თუმცა მსოფლიო დონის შეხვედრამ, სადაც 50-მდე ქვეყნის პირველმა პირმა მოიყარა თავი, კობახიძის გარეშე ჩაიარა პირველი ოფიციალური ვიზიტი ახალმა პრემიერმა ბრიუსელში დაგეგმა, რომელსაც უკვე კრიტიკული შეფასებები მოჰყვა ოპოზიციაში. დეპუტატები ამბობენ, რომ ოცნება დასავლელი პარტნიორების დისკრედიტაციის შანსს ხელიდან ამჯერ არც ერთ ჯერზე არ უშვებს, ამიტომ ეჭვი არ ეპარებათ იმაში, რომ მათი თითოეული ქვეყნიდან გასვლა ფარისეულურია და სინამდვილეში ქვეყნის წინსვლისთვის გადადგმული ნაბიჯი არ არის. საინტერესოა, ისიც გამოიყენებს თუ არა საერთაშორისო ტრიბუნას კობახიძე რუსეთის დადანაშაულებისთვის. ამ მხრივ წარსული გამოცდილება პოზიტიური პროგნოზის გაკეთების შესაძლებლობას არ იძლევა, თუმცა იმ ფონზე, როცა ალექსეი ნავალნის მკვლელობა მთელი ცივილური სამყარო აღაშფოთა, გაჩნდა მოლოდინი, რომ რუსეთის მწამებლურ პოლიტიკაზე საუბარს ქართული მხარე ცხიად გაბედავდა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ნებისმიერი საკითხი, რაც კობახიძის მხრიდან იქნება წამოჭრილი, ივანიშვილის გეგმის ნაწილია და დასავლურ გზავნილებზე გაჟღერებული მესიჯბოქსი უწრფელი არ არის. ივანიშვილის რეჟიმს ურჩევნია დიპლომატიური ეტიკეტით გამოძვრეს აი ამ ორფრივი ვიზიტებით და არა ხალხში გამოჩენით, მაგრამ ეს მათ ვერ გადაარჩენს მოახლოებულ არჩევნებში, იმიტომ რომ ქართველი ხალხი ითხოვს უკეთეს ცხოვრებას, ითხოვს სამუშაო ადგილებს, ფასების სტაბილურობას და ქართველმა ხალხმა უკვე ძალიან კარგად იცის, რომ 12 წელი კობახიძე, ღარიბაშვილი და ივანიშვილის რეჟიმი მთლიანად, თავად ივანიშვილიც, ხოლო ძარცვავდა მოქალაქეებს. ეს გარემოება, მე არ ველოდები კონკრეტულად არც ცვლილებას კობახიძის, მე არ ველოდები არც რაიმე სახის პასუხგაცემულ კითხვებს, იმიტომ რომ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს ექნება ძალიან ბევრი კითხვები. ესეც კი სამწუხაროა, როდესაც ბრიუსელში ხელისუფლების წასვლის კონტექსტს განვიხილავთ როგორც რაიმე ექსტრაორდინალურს, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება ძირითადად ანტიდასავლური ხაზით იკვებება და ამიტომ შესაბამისად კი ივანიშვილი ის ინტერესებში არ შედის უფრო მჭიდრო კავშირი ევროპასთან. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე დღეს ბრიუსელში ორ მხრივ შეხვედრებს იწყებს. მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით კობახიძე მონაწილეობას მიიღებს საქართველო-ევროკავშირის ასოცირების საბჭოს მერვე სხდომაში, რის შემდეგაც ის ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტთან ჯოზეფ ბორელთან და ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ევროკომისართან ოლივერ ვარჰეისთან ერთად ერთობლივ პრესკონფერენციასაც გამართავს. წობის ცნობით მთავრობის მეთაური ასევე შეხვედრას გამართავს ნატოს გენერალურ მდივანთან და მონაწილეობას მიიღებს ნატოს საქართველოს კომისიის სხდომაში. ბრიუსელში პრემიერ-მინისტრი სამთავრობო დელეგაციასთან ერთად იმყოფება. ყურადღებას გავამახვილებდი ასოცირების საბჭოს დღის წესრიგზე, რომლის პირველი თემაც სწორედ გახლავთ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გზა. საუბარი იქნება იმ რეფორმებზე, იმ ნაბიჯებზე, რომელსაც ახორციელებს საქართველო, იმ 9 ნაბიჯზე, რეკომენდაციაზე, რომელიც ჩვენ შემოგთავაზა ევროკომისიამ და მათი იმპლემენტაციის, ასე ვთქვათ, მდგომარეობაზე, ასევე, რა თქმა უნდა, ხაზი გაესმევა, რომ შემდეგი უახლოესი ნაბიჯი საქართველოსთვის ევროკავშირში გაწევრიანების მზაზე გახლავთ ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყება. მე მინდა გითხრათ, რომ ალიანსის წარმომადგენლები ძალიან ელიან ამ პირველ შეხვედრას. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს არ იქნება მხოლოდ ორმხრივი შეხვედრა ნატოს გენერალურ მდივანთან, ბატონ სტოლტენბერგთან, არამედ იქნება ნატო საქართველოს კომისიის სხდომა ჩრდილოატლანტიკური საბჭოს ფარგლებში, სადაც ელჩებთან ერთად გვექნება საშუალება განვიხილოთ ყველა ჩვენი ის პირნეული საკითხი და მნიშვნელოვანი აქცენტები გავაკეთოთ ჩვენს მომავალ ინტეგრაციულ პროცესზე და ევროატლანტიკურ სივრცეში სრულფასოვანი წევრობის თვალსაზრისით.